0-0 კოლუმბიელმაც გაიტანა თავისი გოლი. რა თქმა უნდა დაეხმარა მას იქ ერთ-ერთი მწველი ესპანიოლის ზიდანი კმაყოფილია. ერთმანეთს გავს ზიდანის ხელში თამაშები, რომლებიც ტარდება სანტიაგო ბერნაბეუზე. მოჩანს სალვა სევილიას მოხდა ერთი. ზოგი მას გუჩვენებს. აქ თამაშგარი მდგომარეობას გავს. ამაში უჩინარი გახდა. ვერ ხედავენ. მაინც მომები მას ოფსაიდში. ეს ყველაფერი კარგია, მაგრამ აი